ისეთი ლამაზი მაგი დავარჩიეთ, რომ უნდა მოგიყვეთ მისი შექმნის ისტორია. ასე გამოიყურება ჯერჯერობით ჩემი მაგიდა, მაგრამ ახლა გაჩვენებთ თუ რას მივიღებთ ამ საუკუნოვანი ხისგან. Woodcrafters-ი მრავალმხრივ გამორჩეული კომპანიაა. საწარმოში დამზადებული ხის ავეჯის 95% მეორადი მუხის ხის მასალით მზადდება, რაც იმას ნიშნავს, რომ ახალი ხის ავეჯის შექმნა არ საჭიროებს ხის ახალ მასალებს. ეს კომპანია ზრუნავს გარემოზე და ინტერიერში ეკო-გარემოს შექმნისთვის იყენებს საუკუნოვანი ძველი მუხის ხის სახლებს. ამიტომ გახლავთ მათ მიერ წარმოებული ავეჯი უნიკალური, რადგან ერთდროულად თანამედროვეობის და სიძველის სინთეზია. ყველაზე მაგარი არის ის, რომ ვასო გოძიაშვილის 38 ნომერში აქვთ შოურუმიც, ანუ ფიზიკურად შეგიძლიათ ნახოთ ყველა ის მაგიდა, რომელიც სოციალურ ქსელებში აქვთ ატვირთული. ამის გარდა შეგიძლიათ თავადაც აჩვენოთ Pinterest-ის ფოტო და უთხრათ, რომ აი ესეთი მაგიდა მინდა რომ გამოვიდეს ამ ხისგან, ამ ფერის, ამ ფორმის და ნებისმიერ თქვენ სურვილს აასრულებენ. შეგიძლიათ თქვენივე სკამით მოხვიდეთ და ნახოთ საერთოდ ერგება ან უხდება თუ არა თქვენს მიერ შერჩეულ მაგიდას. მათ სოციალურ ქსელებს აქ დაგიტოვებთ და დარწმუნებული ვარ, თქვენთვის სასურველ მაგიდას აუცილებლად შეარჩევთ.